ბაშვილი და ასევე ქალბატონი ლალი ვაშაკიძე, ეკ ვეტერინარი ექიმთა გაერთიანებული ასოციაციის პრეზიდენტი. როგორ მძანდებით? გადასარევათ, მოგესალმებით, უხრმეს მადლობელი საქართველოს. მე ხარია თქვენ რომ ჩვენ ახალი ამპლუაა თქვენთვის. ეს ჩემთვის რაღაც ახალი ამპლუაა, ხო? ხო, კომფორტულად გრძნობთ თავს. თქვენ სტუდიაში ყოველთვის კომფორტულად გრძნობთ მე თავს და ცოტათი უხერხულია, როდესაც ეს ადამიანის საქმე მე ვისაუბრო, ასე ვთქვათ, მაგრამ ალბათ ის უფრო პროფესიული თვალსაზრისით ისაა. ხალბატონი ლალი შეამოწმებს რამდენად სწორად იცით თქვენი ოთხფეხა მეგობრის მოვლა ზაფხულის პერიოდში. მადლობთ, აი ეს მომიხება ეს მართლა საქართველოს არაპროფესიონალებმა მეტად იციან ზოგჯერ პრაქტიკიდან გამომდინარე მას, როდესაც მთელი ცხოვრება ცხოველთან აქვს შეხება, იმდენად გამომუშავებული აქვს ინდივიდუალურად იმ ცხოველს რა ჭირდება და მისი პრეტენზია რა არის და მისთვის აუცილებელი პირობა გაცილებით პირველად დახმარებას ყოველთვის გაუწევს. აი ამას მე როდესაც ვამბობ, რაც ახლა ქალბატონმა ლალემ თქვა, ნატკა ვერ ახარ ხო შენ? არა, ეხლა რა იცი ხარ, რა უნდა ამაზე? ხვდები, როდესაც წლების განმავლობაში, არც რაც მე თავი მახსოვს, ჩემს ოჯახში ყოველთვის ცხოველია. არ არის ეს ეხლა რატომღაც მე ყოველთვის ბრაზდები და იმედი მაყურებელი არ მიწყეს. რაღაცა მოდა შემოდის, მოდა ხასკიზე, მოდა რაღაცა სხვადასხვა ჯიშის ზაღლებზე. ერთი პერიოდი ლაბორატორიაზე იყო და ლაბორატორიაზე ხო მე ეწოდებოდი ყოველთვის მოდიდან ვიყავი ამოვარდნელი ქუჩაში და ვინახავდი ზაღს, ვტაცებდი ხელს და ვეყვანდი, ვიღაცა მაჩუქებდა, რაღაც ერთადერთი იყო აი რაზეც მაშინ ესე იგი თბილისში 83-84 წელი იყო რომ მოსკოვიდან ჩამოვიყვანე ავღანური მწერალი. ოჰ, ისუიათია და მე თანხმებით საერთოდ. ჩენი პირობებისთვის არახელსაყრელია. არახელსაყრელია რის ყო ავღანური არის და პრინციპში სიცხე. მას სტეპები ჭირდება და ჩვენთან ეგ ტერიტორია არ არის რომ გაიქროლოს, ირბინოს კილომეტრები და დაბრუნდეს. აბსოლუტურად მართალია, რის მერე ჩაჯდა და თვითფრენავში უკან გაფრინდა მოსკოვში. თუმცა ძალიან ბევრი ძაღლი არის, რომელიც არ შეესაბამება. შეესაბამება ჩვენს ტემპერატურას, ჩვენს გარემოს და ასე შემდეგ. თუმცა მაინც ყავთ ეს ძაღლები და მე ძალიან მეწოდებიან ეს ძაღლები. ძალიან მეწოდებიან. როცა თქვენ თვითონ გინდათ რომ შეიძინოთ ძაღლი და გადაწყვეტოთ უკვე თქვენი ხასიათიდან გამომდინარეა ის, მაგრამ როდესაც უკვე ჩუქნიან, უმეტესად პატარა ლეკვი როგორიც მოსწონთ ხოლმე, აი იმ მდგომარეობიდან გამომდინარე. ისინი ხო იზრდებიან. ყოველთვის ურჩევ ხოლმე, როცა თუ მეკითხებიან ამ შემთხვევაში, რომ მოდით გაზრდილი ვნახოთ როგორია, აუარებელი ვიდეო არსებობს და თუ ამ პირობებში ესაბამება და ყოველთვის თხოვ ყველას, რომ სამთვემდე ლეკვი შეძენა ძალიან პრობლემაა, რადგანაც დედისგან იმუნიტეტი იმას იმდენი არ გაყვება, რომ ვაქცინაციის პერიოდს გაუძლოს და დეჰელმინტიზაციის პერიოდს გაუძლოს და ამდენად თუ ლეკვი შეძენას ვაპირებთ, აუცილებლად ვინც უნდა გაზრდილი და და რაპირობებში უნდა გაიზარდოს იმასთანაც მივიღოთ კონსულტაცია და ამავდროულად აცრილი იყოს იქნებ რომ ეს დედასთან უფრო ადვილად გადაიტანს და მეტი იმუნიტეტი გამოუმუშავდება. რადგან დღევანდელი თემას სიცხეს ეხება და ტემპერატურის მატებას, ჩვენ ყოველ სეზონზე გარკვეულ რაღაც სახის დაავადებები გვაქვს, ზამთარში ვებრძვით ვირუსებს, გაზაფხულზე ვებრძვით ალერგიას, ზაფხულის პროცესში კიდე სიცხიდან გამომდინარე ინფექციის გაშლილი სივრცე გვაქვს, რაც ხელსაყრელია ძალიან ბევრი დაავადების გავრცელებისა. მაგრამ ერთადერთი ყველას ცხოველის ფლობელს უნდა გვახსოვდეს თავი გასაღების, რომ მაღალი ტემპერატურა იწვევს ორგანიზმის გადახურებას, იწვევს პირველადი პირველ ყოვლისა სიზარღვების გართფართოვებას, ჩვენი ელასტიური სიზარღვები ადვილად ფართოვდება და შედარებით დაბალი წნევა. ეს უჭირს ხოლმე პატარა ლეკვებს, უჭირს უკვე ასაკოვან ძაღლებსაც უჭირს და სუქებაზე როდესაც მიდის ცხოველი მასაც უჭირს სიცხეში არსებობა და ამდენად. ამ შემთხვევაში გამოსავალი ალბათ ის არის რომ მოგახსენებთ, ერთი გვახსოვდეს რომ სიზარღვების გაფართოვების დროს სისხლის ნელა მიედინება, წნევის დაქვეითება ახასიათებს, სითხის მეტი დაკარგვა ხდება, დერატიზაციასთან გვაქვს საქმე და ამდენად ხშირად ვაწყდებით ხოლმე, იცი ძაღლია რა მოხდა ის ეზოში უნდა ცხოვრო, მაგრამ ის ეზოში თავისუფლად ხომ არ ცხოვრობს, არა, ის არის დაბმული სამწუხაროდ და პატარა რაღაც სახლუკარაშიც ის კიდე უფრო დახუთულია და მეტად სითბური სტრესის ღებულობენ ამ შემთხვევაში და ამდენად სიცხის პირობებში აუცილებლია ლაბლათ ისინი ჭრდილში უნდა იყოს და უნდა გაგრილდეს წყლის მიწოდების შედეგად. ხათა შეშ პირადი მაგალითიდან ადამიანებზე თუ გადავიტან ამ ყველაფერს ვიტყვი რომ ვისაც ხშირი და ხვეულით მაქვს ისინი ბევრად უფრო რთულად იტანენ კიდე ხოლმე ზაფხულის ამ სიცხეს და შენ ესეთი ხუჭუჭა და საყვარელი დაფნაკავს სახლში პუდელი. რას უკეთებ ხოლმე ამ ძაღლს რომ ზაფხული ადვილად გადაიტანოს? ამის ისა ჯერ 4 წლის
ხდება ქალბატონი. Და მინდა გითხრა რომ სახლში კონდიციონერი არ მაქვს. აქედან გამომდინარე შარშანდელი ზაფხული ძალიან გაგვიჭირდა ჩვენ. ალბათ დამეთანხმებით ხშირი ბანაობა არ შეიძლება ზამთარში, კანიშრობა არ მოხდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ფაქტიურად ვირთხებს ვერ მსგავსებით, ისე იპარსება. Da kargia rodna muki peris kania kanu tundat mzezi arxdeba damtsroba sashishroba amisi da maksimalura tsdilopro tsqali sulutsvalo mer mankhulme seti qovileps ro tsqaven sanami sanami imiti khome tsutsaobt me da dafna da nu tsdilop maksimal da shemtkhovshi gamojebuli sul shen kha gamoxa rasakvirveli rasakvirvelia me var kho ar arshveba ese ar arshveba imtro mosons es pateri kho da tsdilopro rodesat pikia tavs tavat imdros ar gaviqvanos asayernot garet აი ხა პიკზე თქვი და მე მაინტერესებს თუ არის რაიმე კრიტიკული ტემპერატურა რომლიდანაც უკვე უნდა მივაქციოთ ზახს ყურადღება. ეხა ნატოკასთვის ადვილია, იმიტომ რომ ფრანგული პუდელი ყავს და ადვილია, მაგრამ დიდი ტანის ზახლებზე, კავკასიურებზე, ხასკებზე რა ქნას იმე პატრონებმა. ისინი არ იკრიჭებიან, ხო, როგორც ხდება? არ უნდა გაიკრიჭოს, მათი ფიზიოლოგიური ცხოვრებიდან გამომდინარე მათი გაკრეჭვა არ ხდება, მაგრამ აუცილებლად უნდა დაივარცხოს, რომ ზამთრის თმა მოშორდეს. განგურს ვერავინ გაიქცევა, ხშირად მეუბნებიან ხოლმე, აი რა პრეპარატი მივცე, რომ ეს თმის ცვენა შეჩერდეს. არა, ის არის ფიზიოლოგიური პროცესი ორგანიზმის და განგურიც აუცილებელია. ანუ ზაფხულში ბუნებრივი არის, თვით კი მკვდარი თვითი კი უნდა მოძრეს, რამდენჯერმე უნდა დაივარცხოს და ვეჩვენ ვებრძვით ხოლმე და ვეწინააღმდეგებით ხშირბანაობას, იმიტომ რომ არ მოხდეს გამოშრობა, ცხოველის ცხიმის წაშლა არ მოხდეს, მაგრამ არის ისეთი შამპუნებიც, საპონებიც, რომელიც ამ ცხიმს არ გამოართმევს, მხოლოდ ხდება მათი გაგრილება. ამდენად გვახსოვს ოდეს გასეირნების დროსაც ხშირად ხდება ასეირნებენ, მაგრამ ცხელ ასფალტზე დადის და მისი რბილი ბალიშები ეწევათ. პლიაჟეც ხშირად მინახავს ხოლმე ცხოველს. ასეირნებენ და იმას ვერ ფიქრობს ვერავინ რომ მისი ბალიშები შეიძლება დაიწყოს. ანუ დილაზე საღამოს უნდა გასეირდეს ძაღლი, როდესაც უკვე ასფალტი გრილია. ეს საერთოდ ცხოვრების წესით ესეა, მაგრამ ზაფხულში უფრო მეტად ჩრდილში და არ დაგვავიწყდეს ამავდროულად ზაფხულის ის ინფექციური დაავადებები. შეიძლება ჩვენი ცხოველი სუფთა, მაგრამ გარემო უკვე მზად არ იმის ეს რომ ბაქტერიები სწრაფად გამრავლდეს. ეს ბაქტერიები, აი პირველი რა უნდა გავაკეთოთ? პირველი და მთავარი აუცილებლად ბანაობა, იმიტომ რომ კანის დაავადებების ძალიან კარგი პერიოდია გავრცელებისთვის და თმის ძირში, ფოლიკულებში უშუალოდ ხდება ბაქტერიების დამაგრება. მათი გასუფთავებით მთლიანად თუ მასში დაავადება უკვე დაწყებულია, რა თქმა უნდა ბანაობა მას ვერ მოაშორეს, მაგრამ უნდა გავიაროთ კონსულტაცია თუ რა სახის დაავადებებია და მისი მკურნალობა უნდა მოხდეს. აუცილებელია დეჰელმინთიზაცია, განაც ბუნებაში ისინი როდესაც გაივლიან მინდორში სადღაც სადღაც უკვე ეხებიან და პარაზიტებზე როგორც ენტერო ისე გარეგანი პარაზი ექტოპარაზიტებზე უნდა მოხდეს დამუშავება. ამბობენ რომ ხა რეკლამაში ჩაითვლება მე რო თქვა რომ პრეპარატს ვასხავს ასე თქვა ძირიან ერთადერთი პრეპარატია შემოსული რომელიც ლეიშმონიოზეც ასე თქვა მუშაობს. კი, კარგი პრეპარატია. ეს ორ კვირაში ერთხელ მოვნებიანი არის, ნახეთ, კარგი პრეპარატია. მეც მქონდა პრეტენზია ცოტა ფასი მაღალია, მაგრამ ის 2-3 თვე მუშაობს და ჯერ ახალი პრეპარატია ის და გამოცდაზე რა თქმა უნდა ნებისმიერი პრეპარატი დგება, როდესაც გამოდის და ამ შემთხვევაში ის ეტყობა უკოჩვენებებს არავლენს ორგანიზმში, თორემ მის წარმოება ნამდვილად არ იქნებოდა და ის როგორც ექტოპარაზიტებზე, ისევე ენტოპარაზიტებზე მუშაობს. და რა პერიოდში ერთხელ უნდა დასხმა? მე ვაკეთებ ხოლმე თვეში ერთხელ დაახლოებით. არა, მე მგონი ძალიან მალე აკეთებთ, იმიტომ რომ ნებისმიერ პრეპარატს, რომელსაც თუნდაც ზურგის წვეთები არის, მას უწერია რომ 2-3 თვის განმავლობაში წესით უნდა მუშაობდეს, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ინსტრუქცია, ყველას თხოვ ხოლმე ინსტრუქცია უნდა წაიკითხო, რადგანაც უკვე მოშორებულ ორგანიზმს, როდესაც პარაზიტებისგან განთავისუფლებულია ცხოველი, მაშინ თუ დავაწყეთ მეორე დღეს ხერხემლის გაყოლებაზე გაცილებით უფრო ეფექტურია და მეტად შეინარჩუნებს, რომ არ აიკიდოს ახლიდან პარაზიტები. ამ პარაზიტებთან დაკავშირებით არ შეიძლება არ შევეხოთ ჩვენ ისე მძიმე ვირუსული ინფექციებს და არ შეიძლება დავივიწყოთ ლეიშმანიოზი, რომელიც ზოონოზური დაავადებებს ვერ გავექცევთ, რომ ცხოველიდან ადამიანზე გადადის და თითქოს ესეთი ხმებით დადიოდა რომ რაღაც ჭირი არის გავრცელებული ქალაქში. ახალი ფორმის თითქოს და თავისი ეტიოლოგიიდან და კი გამომდინარე თითქოს სხვა ფორმებით მიმდინარეობს, მაგრამ ნამდვილად ის ჭირია დადგენილია და ინფექცია, ანუ ძალიან ბევრი არ გინდა და ყოველთვის შეიძლება ენტეროვირუსები გავრცელდეს, ყოველთვის შეიძლება. მას სეზონი ჭირის შემთხვევაში არ გააჩნია. არის პიროპლაზმოზის სეზონური დაავადება, ქრონიკული დაავადება, სისხლის პარაზიტია, საშინელება და ამდენად ზაფხულის დაავადება, ის როგორც ზაღლებს, ასევე საქონელსაც. ყვება თუ უნდა შეგუცვალოთ ზაფხულში ცხოველებს? ყვების შეცვლა სასურველია, რადგან
რანაც დატურთული ყვებათ, ხიმიანი საკვებით, ხორცეული ყვებათ ღის მანძილზე, უფრო დილა საღამოსაც კიდე უფრო მსუბუქად კი. უმეტესად ძილს მიმართავენ. სადღაც შეძრებიან სიგრილეში და ძილს მიმართავენ, მაგრამ მე ალბათ ფიქრობდა ამდენი ხნის განმავლობაში ჯერჯერობით ჩემ ძაღლს არც ერთს არ დამართნი არაფერი, როდესაც ძაღლი არის მოვლილი და დროული აცრები არის, იგივე დროულად არის ჭიაზე დამუშავებული და მაქსიმალურად მე ვცდილობ რომ აი ძალიან ისეთ ადგილას სადაც ბევრი ძაღლებია, ასე ვთქვათ, ხა გამოყოფილი არის ეს რაღაც ადგილები. რა ვქნა, მე იქ არ ვასეირნებ. მე ვცდილობ ხა მე მაგ ისეთ პირობა რომ ეზონ კონდეს ჩემი იტალიური და იქ ჩავდივართ, რაღაც ისეთი ლოკაციები გვაქვს, სადაც ბევრი ძაღლები არ არის. მაქსიმალურად ვცდილობ რომ დიდათ ასე ვთქვათ. მე საერთოდ მეყარს საზოგადოების ჩართულობა. ბავშვს მალავ ესე იგი. ბავშვს მალავ, ხო. ბავშვი რომელიც არაზოს არისდება, ამაზე ამბობ. ნახეთ საზოგადოების თავშეყრის ადგილებში და გნება ცხოველები ყოველას ჯანმრთელი ყოს რომ ესაც ვასეირნებთ, მაგრამ იმ ტერიტორიაზე თუ იქ უკვე დაავადებული ძაღლებს გნებავთ მაწანწალას, ჩვენ ვეტერინარებს ყველა ცხოველი ძალიან გვიყვარს, მაგრამ მაწანწალას თუ ჩვენ დაავადებულს ხედავთ, ის რა თქმა უნდა ჯერ უნდა განიკურნოს და მარტო ვაქცინაცია მისი საკმარისი არ არის, განკურნონ და ისე დააბრუნონ გარემოში, იმიტომ თავი და თავი ამ ცხოვრებაში მაინც არის ადამიანის ჯანმრთელობა. გნებავთ ვეტერინარიის დარგი და გნებავთ ნებისმიერ ადამიანის ჯანმრთელობისთვის არის ყველაფერი შექმნილი და აწყობილი, ჩვენ ვამბობთ საერთო ჯანმრთელობა, ხო, როგორც ცხოველი ბუნება ადამიანი ერთად მოისაზრება, ამდენად მათი ჯამრთელი დაბრუნება ჯობია საზოგადოებაში. თუმცა ძალიან ბევრი ძაღლი მე ხლა მხვდება ყურზე, ასე ვთქვათ, ნომრით, ბირკით, არ ვიცი რამდენად სწორი იყო ეს ბირკა და არასდროს არც ჩემ შვილს, არც ჩემ მე თვითონ მყავს ეგეთი ძაღლი მიკედლებული ქუჩის, ასევე დასტერილებული, მოვლილი. არასდროს არ მიქმის ხოლმე პრობლემას სხვა ძაღლებთან ურთიერთობის დროს, ანუ კონტროლზე ჩავდივარ და აგრესიულს არ გულისხმობ. გონია რომ ანუ ამ არის ეგეთი გამონათქვამი. ხო, ანუ ამბობენ ეგეთი გამონათქვამი არის, რომ ძაღლი კოჭლობით არ მოკვდებაო. კი, არის ეს გამონათქვამი. ხო, ძალიან ცუდი გამონათქვამია და ის იმას არიშოს, რომ ძაღლს არ უნდა მოუროთ. მე პირიქით ეს გადავიტანე ჩემი სიყვარული ძაღლების მიმართ, ჩემს ამ ქუჩის ძაღლზე და სახშევე არ შემიყავს, იმიტომ რომ დედაჩემი გამისრის. თუმცა ისე რომ დავდივართ ხოლმე იპოდრომზე ერთად ვსეინობთ, არასდროს არც ერთ იქ მყოფ ადამიანს, ვისაც ყავს 4 ფეხა ძაღლი, არასდროს არ აქვს ხოლმე პრობლემა ამ ჩემ კუკუშკას ეძახი, კუკუშკასთან. აი ეს საზოგადოებაში ეს გავრცელებული მიკედლებული ძაღლები იმდენად მიჩვეულები არიან ადამიანებზე და ყველა უმეტესობა ადამიანებს ამათზე ზრუნავს და ამას ისინი გრძნობენ და ამდენად აგრესია არ ახასიათებს. როდესაც მას ეს დანომრა აქვს ჩატარებული, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ნამდვილად ცოფსი არის ეს აცრილი. და ეგეთი ძაღლი ძალიან ბევრი მხდება, იმიტომ რომ მე მუშაობს სასახურე ამის და ეცრები ცუდად. მე მანქანაში მაქვს მშრალი საკვები ეხლაც და სადაც კი ვაჩერებ, სადაც კი უბრალოდ ხედავ აი ეს ძაღლებს ვაჩერებ, თუ მე ვერ ვაჩერებ ვინმე თუ მოდის გიხვეწები დაუყარე ესე მანქანიდან და რაღაცა. აი ეხა მაგასთან დაკავშირებით ძალიან კარგია რომ გიყვართ მათი პატრონობა, მაგრამ ხშირად ხდება ხოლმე ოჯახები გარეთ გადიან და საჭმას დაუტოვებენ ხოლმე ხო. აი ეს კორმი რომ ეს ქარხნული კორმა, ისინი შეიცავს ცხიმს ხო. აი მაღალი ტემპერატურა და სიცხის დროს ეს ცხიმი ფუჭდება და მერე იწამლებიან და აი მოწამის კი ახალი კვება უნდა მოხდეს, ზაფხულია მოიხსენებათ და მალე ფუჭდება ნებისმიერი პროდუქტი თუ ისა თანადოპირობებით არ არის შენახული და ეს დაყრელი საკვები და გაფუჭებული ცხიმის მიღების შემთხვევაში ისინი იწამლებიან. ინტერ პრობლემები იწყება. ისეთი შეევრები არის რომ დამერწმუნოთ რომ როგორც კი დაუყრე მაშინ ისინი არ ტოვებენ. ისინი ვალი იქით გამაინტერესებს თქვენ ხა უფრო ფართო პროფილი გაქვს, ჩვენ მხოლოდ ძაღლებზე ვსაუბრობთ. მოდით ვისაუბროთ სხვა შინაურ ცხოველებზეც, იმიტომ რომ ძალიან გახშირდა იგივე ზღვის გოჭები, კუები, თუთიყუშები, კატები ოჯახში. მათაც ჭირდებათ თევზებიც, არ ვიცი შეიძლება თუ არა რომ მათ განსხვავებული პირობები ჭირდებოდეთ საფულის პერიოდში. ნებისმიერ ცხოველია თუ ფრინველია თავისი შესაბამისი გარემოში ჭირდება ცხოვრება. შესაბამისი ტემპერატურაც, მოვლა შენახვის წესის შესაბამისად და კვებაც შესაბამისად ჭირდება. ხა ცივი წყლის თევზებს თუ თბილ წყალში ჩავსვათ, ეს მათი პირობა არ არის. ამ თევზების შემთხვევაში ვაკვირდებით და ვისაც თევზი ყავს და მომშენებელია, ეს ხედავს, როდესაც ფერში იცვლის, უკვე კანის დაავადება, სოკოზე გვაქვს საქმე და ასე შემდეგ. ეს არის სერიოზული დიდი ვრცელი თემა. იგივე ხდება ფრინველებში, თუთიყუშებში, დეკორატულ ფრინველებში თუ
ისინი უკვე ზაფხულია და პარაზიტები იციან და იქეკებიან ამ ბუმბულსაც იგლიჯავენ ხოლმე ამ შემთხვევაში. აი არის დღეს ბევრი პრეპარატი, ძალიან ნადილია ცხოველის მოვლა, თავარია გინდოდეს და მოინდომო ადამიანმა და ყოველთვის გახსოვდეს. ჩვენი ჯანმრთელობა ამავდროულად დამოკიდებულია თუ სახში რაღაცა. აი გრძელბეჭენით სიმბირული კატეპები რო არის, იმათი გაკრეჭვაც არ ხდება ხოლმე, მაგრამ სავარაუდოდ ზამბეს. როგორ არის ნახეთ, კატებს მაინც კრეჭავთ, იმიტომ რომ ეს განგორთან დამოკიდებულების გამო მაინც ის მართლაც სულ სახში ცხოვრობს და ძნელია, როდესაც ფრინავს ბეწვი. ამ კრეჭავთ, მაგრამ ეს ცხოველი არ გაგყვავს ამ შემთხვევაში მზეზე, რადგანაც ღია ფერის ცხოველში გაცილებით ჩქარა შეიჭრება ულტრაისფერი სხივები და აი როგორც ჩვენ მაგალითად დავიფერებით და გარუჯვა გვაქვს გაცილებით მზის სხივი წყალშიც შედის 3 მეტრის რაოდენობაზე, მაგრამ მუქი ფერის ცხოველში გაცილებით ნაკლებია და ანუ შავთმიანი თუ არის ცხოველი, ბევრად უფრო მეტი აქვს გადარჩენის შანსი მზის სხივებს. უფრო მეტად იტანს. ოღონდ არავინ არ შეხებს ახლა ღია ფერის ცხოველი. ცხოველი ეს არის შეიძლება არც დაზაგვრა არ ხდება მაგათზე, არ ხდება არანაირად. არა მე მაქვს მაგალითად გამომიგზავნე სპეციალურად ესეთი ასა ისინია არაცხოველის სახებავი, რომელსაც სხვადასხვა ფრათხოლმა ხანდახან მიღებებით, ეს არის ასე ვთქვათ როგორც ცარცი ისეთი სულთმაზე ისმევა, შემდეგ შრება და ხან ვარდისფერები ვართ, ხან წითლები ვართ, ხან საფერე. აი სიცხესთან დაკავშირებით მე ვაქციოთ ყურადღება ხშირად შეგხვდრია, როდესაც ძახს უჭერს სუნ თქვა და ენა აქვს გადმოგდებული და რა ხდება და რა ხდება. აი სწორედ ის ხდება, რომ როდესაც ხდება ორგანიზმის წყლის გამოდევნა შარსარდეგზების და კანიდან და ასე შემდეგ ხდება გამოშრობა ორგანიზმის და სისხლი თვითონ რომელიც გაფართოვებს ძარღვებს მედინება არის ბლანტი უკვე და ამდენად ეს გაუწყლოვნების გამო გულსაც ਵღარ ეწოდება იმდენად ჟანგბადი და გულიც დატვირთულად მუშაობს და ჟანგბადის უკმარისობა უკვე ქოშინს იწვევს და გთხოვთ როდესაც აი ცხოველი სუნთქავდა სუნთქავდა სასწრაფოდ გამოვიყენოთ ძაღლია და გაუძლებს არ არის ეგ თემა გული ვერაფერს ვერ უძლებს ვერც უჟანგბადობას შესაძლოა გულის ინფარქტის განხორციელება ალდეს და კომაშიც მინახავს ხოლმე ჩავარდები და ვერ გამოთქვავენ რა უნდა თვალსაჩი თუ შეხედო მიხვდები რა უნდა ყველაფერს გეუბნებიან აბსოლუტურად თუ მე ხარ თუთიყოში თუ გეუბნება ხოლმე ჩემი თუთიყოში მეუბნება მაგრამ უზნეო სიტყვებს ამბობს არა თუთიყოს ქვია ბეგემოტი ბეგემოტი დია რას გეუბნება ხოლმე ა ძირითადად შუქან ადამიტოა ბეგემოტი თუ რა არა როდესაც ეს თუთიყოში ასე ვთქვათ შემოვიდა ჩვენს ოჯახში ამ დროს ჩემშოს ჰქონდა წაკითხული მასილი მარგარიტა და ეს ბეგემოტი ხოსტატი და მარგარიტა კატის ბეწვზე აქვს ასე ვთქვათ ალერგია და აქედან გამომდინარე კატა არა მაგრამ აგი ყოველ ბეგემოტი თუთიყოში ანუ კატა უნდოდა და მიიღო თუთიყოში ხო ჩვენ ყველანაირი ცხოველი გვინდა სახში აბსოლუტურად თუ კი რამე დადის და ცოცავს და ასე შემდეგ მაგრამ შეძლებს ნაკარა მე შემიძლია თამამად დაგპირდე იმას რომ რასაც ვიპოვნე და ვისაც ვიპოვნე მოგიყვანეთ. სახში ესე მიმყავს, ოღონდ მე ვაჩუქებ ამებს ხოლმე. კი ბატონო. ძალიან მოსასალმებელია, როდესაც ბავშვ რაღაც ცხოველი უნდა და მასზე ზრუნვას გამოხატავს. ეს ძალიან უადვილდება მშობელს იმისათვის, რომ შემდგომი ცხოვრებისთვის ბავშვი უკვე მზად არის. ყველა ცხოველია თუ ნებისმიერ საქმიანობას თავში ზრუნვა ჭირდება. თბილისის პირობებში ქალბატონო ვალი, რა ვურჩიოთ ჩვენს მაყურებელს? რომელი ოთხფეხა მეგობარი არ მოიშინაურო? ჩემი მხრიდან ეს ძალიან ძნელი სათქმელია, რადგანაც მე მყავს პაციენტები, რომლებიც კორპუსში ცხოვრობენ, კავკასიური ნაგაზები, ლაბრადორები, მეკანე კოსები რაღაც. არა, მე მყავს, მაგრამ იმდენად ზრუნავენ მათზე. ცოდვათვითონ არა. იმდენად ზრუნავენ მათზე, ისინი ცოდვები აღარ არიან, მაგრამ ის არის ცოდვა, რომელიც ეზოშია და დაბმულია სულ ჯაჭვით. თუ ჩვენ მისთვის გვცალია, ყველა ცხოველი მისასალმებელია და ყველა თავისი პოზიტიური დამოკიდებულება. ანუ რეალურად სოფლად მყოფი ძაღლებით, რომლებიც ეზოში არიან გრძელ ჯაჭვზე თუნდაც მიმდინარეობს ინახავს მდგომარეობაში არიან ვიდრე თბილისში კორპუსში მცხოვრები ცხოველები? იქ გრილა მაიც ყოველთვის თქვენს თვალწინ არის, მას რა ჭირდება უკვე ხედავ და მასზე ზრუნავ და ის ეზოში და მე ყველა დაბმულ ცხოველზე არ საუბრობ, ის გარკვეულ პერიოდში შეიძლება იყოს, მაგრამ მასზე ზრუნავ. მე გულისხმობ, როდესაც მზის ქვეშაც მინახავს, ბევრი გამიჩერებია მეც და მითხოვია, რომ იცი, ესე ცხო შენია და ცოდვა, მოდი რა მადლით მოვეკიდოთ და იგივე პასუხი დაგვიბრუნდება. ზოგადად სანამ არ შეიძლება დამოკიდებულება ის ჩემი აზრით რომ ძაღლია და მე რა ნებისმიერი ცხოველი მარტო ძაღლია არ არის კატა მაინც ასე თუ ისე რაღაცნაირად სხვა ტიპი მგონია აი სხვა ტიპი მგონია და ძაღლი უფრო აი არის ხოდიში კატა თავის ტიპია თავის რატომ აი სიცხის პირობებში კატა უკვე თავისი დილოკავს ბეც და ის უფრო თავის ეს ხასქსაც ახასიათებს სხვათა შორის მაგრამ არ დაგვავიწყოს როდესაც ის ბეც დილოკავს და ამდენი ზამთრის მომშორდება არ შეიძლება ის დაგროვდეს კო
ჩი და შესაბამისი მოსანელებელ პრეპარატებს და პასტასაც ვაძლევთ რომ ის მონელება მოხდეს. მაგრამ რა ვქნათ იმ ცხოველებს რომელსაც ეს არ ახასიათებს და ეს არ შეუძლებთ. ამიტომ ჩვენ უნდა დავეხმაროთ და ეს ზამთრის მკვდარი თივთიკი ვარცხრის შედეგად უნდა მოვაშოროთ, გავაგრილოთ ცხოველი რათა ახალი თმა უფრო ჯანსაღი. ხშირად ამბობენ ხოლმე ცი ვიტამინები არ ჭირდება ძაღლებს ცხოველ. ძალიან არასწორი დამოკიდებულება. ან გაუსხვისებიათ, გაუყიდიათ ცხოველი და როდესაც ახალმე პატრონეს უხსნიმე რომ აუცილებლად მასზე ზრდის პროცესში სწორედ ვიტამინები საჭირო, იმიტომ რომ სწორად განვითარდეს თუნდა ძლოვანი სისტემა. იცი არ ჭირდება ვიტამინები, იმიტომ რომ ეს ზაღლი ჯანმრთელი. არა, ვიტამინები ორგანიზმში არ წარმოიქმნება. ის მხოლოდ კვების სახით ჩვენ უნდა მივიღოთ. არც გროვდება. მხოლოდ დედა კარის გამონაკლისი რომ ეს შესაძლოა ორგანიზმში გარდაიქმნას, მაგრამ დანარჩენი ვიტამინები მხოლოდ ჩვენ საკვების ფორმით უნდა მივიღოთ. ძალიან ბევრი მყავს. მართლა ფართი. ყველა მიყვარს. ლეკვიმით უმეტეს გიჟდები. სახში მყავს მე გაცილებთ უფრო ადვილად მოსავლელი ეს ნიუ-იორკში ტერიერი მყავს და რაღაცა. ხო ძალიან ადვილი მოსავლელი, მაგრამ ჩემთან ისი ცოდვა, იმიტომ რომ თელ დღეს მარტოა. აი საშინელება მარტო როც არის. მე ყოველთვის მაქვს ხოლმე პროტესტი იმის, რომ აი სიურპრიზად შეყვარებული ჩუქნის, შეყვარებულს ლაბრადორს არ რაღაცის ლეკვს და შემდეგ აუცილებლად ის ლეკვი იზრდება. და აღარ ეციან საწაიყვანა. ამიტომ მე ყოველთვის არ ვიცი სწორია თუ არა ჩემი აზრი. სწორია, მეტად უსაუბრია ხალბატო ვალის ამასთან დაკავშირებით. ხო, ჩემი აზრი არის ეს, რომ აი ეს სიურპრიზად აჩუქე ცოტათი ეს არის ცუდია. რაღაცნაირად უნდა მიხვდე და კიდე ერთი ახალ პირობითად მე მაგ დავშოთ ოროთახიანი სახლი და ოროთახიან სახლში ოდესაც ცხოვრობ სიტყვაზე 4 სული და იქ კიდე დიდი ჯიში ზაღლი. კანეკორსო მაგალითად. კანეკორსო მაგალითად ხო რომლის თავი ერთი სამკვადრატული არის ხო? ამ შემთხვევაში წარმოუდგენელი არის რომ იმის ზაღლი იყოს კომფორტული როგორც არ უნდა მოუარო. ჩემი ვეტერინარი მეუბნება რომ ამან არ იცის რომ ზაღლიაო, ჩემ ზაღზე და იქნებ რაღაცნაირად მიახვედრო რომ ეს არ არის ადამიანი და აი ზაღლი. ხო, ლაპარაკს რომ დაიწყოს, მე დაგვიმტკიცებ რომ ნამდვილად ვერ გზნობ შოთი. ველოდებით, იმიტომ რომ დედა ჩემ მეუბნება, მითხარი და მოგცემ და ნუ ეს მოლოდინის რეჟიმში ვერ ყავ. ყოველ შემთხვევაში თქვენს ცხოველს და ბევრ მასე ზრუნელ ოჯახებში ცხოველ ვერ გზნობს მას რა არა აქვს, იმიტომ რომ იმდენად ყველაფერი გააჩნია. არაფერს მას უბრალოდ მეგობარი, ეს ამისთვის გამოყვანილი ჯიშები. არა, ძალიან მაინტერესებს. დეკორატული ჯიშები სწორედ ამისთვის არის გამოყვანილი, რომ ისინი ადამიანთან ურთიერთობაში იყოს და იგივე შინაური ცხოველი სულ ყველა ადამიანისთვის არის. ბანტიანი ძაღლებს მისაღებია. არ არის ჩემი ბანტიანი. არ არის ბანტიანი მაყურებელი ყოს ეთერში, მოგესალმებით პიდაპირ ეთერში ხე. გამარჯობა. გამარჯობა. ალბათ გაითიშა, სამწუხაროა რომ უკვე აი როდესაც დიახისმენები გესიზმრება ახლობლები ძალიან ხშირად. იცით ეს ჩვენ წინა ბლოგში უკვე ვისაუბრეთ სიზმრებთან დაკავშირებით, ახლა რეალურ ცხოველებზე ვსაუბრობთ, ამიტომ უკაცრავად უნდა გავთიშოთ ეთერიდან. გოგონებო, ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. ძალიან მადლობა, ძალიან კარგი რჩევებისთვის. ეს თემა არის ის, რომელიც ყოა ის ქუჩის ზაღლები, საერთოდ ზოგადად ზაღლები, რომელიც მე ძალიან მტკივა და ჩვენს მაყურებელს ვთხოვრობ, ნუ მოიყვანთ ლეკვებს, რომლის გაზრდის საშუალებაც მე არ გექნებათ და თავი და მე მოგიწევთ გაჩუქება, იმიტომ რომ ეს ზაღლისთვის არის საშინელი სტრესი, თუნდაც დიდასაქში როდესაც გაჩუქებით, მაგრამ მიუხედავად ამისა აუცილებელია რაღაც ცხოველი ყავდეთ. შესაბამისი პირობებიდან გამომდინარე, ის იმდენად ბევრ პოზიტივს გაძლევს და მათ იმდენად უღივით ყოველ დღეს. ეს თქვენთვის აუცილებელია. გაიგედე და ბევრი მადეტა ველიას ცხოველი სახლში. კი. მაგრამ ყველამ თავისი ოჯახისთვის იზრუნა, მე კი ერთი დამრჩენია, რომ აი ასე დაგემშვიდობათ ამაღლებულ ნოტაზე და შეიძინეთ ცხოველები, რომელსაც ნამდვილად დარწმუნებული ხართ, რომ მოუვლით კარგად. მე გემშვიდობებით პარასკევამდე. ახლა ხომთვის.